كامر جبا ميغو بريبو كيدرت فترة ويديو شموك تاوس زارة ولي زدان بزدام ميري صوتا خاني كاوي شوي بيام تيواس رات ما انترس هبدا رات نو بيس مغاري وبات خوندا اي بياشي قولا فريا موت وري وكدا كاوي كيم كوشين تسرتم زارة ولي مقاو داستم رات عزري بي كاو تسوليت راغات ساكيت خيبي كاوي ارد سويلين كيس كارجي دان بي كونا زاليان მოკლედ თემა არის ის, რომ ადრეც მithkoms, აი ძვირფასი დანებია ესენი. რაც უფრო ძვირფასი არის დანა, მით უფრო სპეციფიურია მისი მოხმარება. მაგალითად, ავტორიტეტი არის ჩემი აზრით ახლა ყველასთვის იაპონური სამზარეულოს დანები და მაგას მოიყვან ახლა მაგალითად. იმათ ყველა პროდუქტებისათვის ცალკე აქვს სპეციფიური დანა, რომელიც მუშაობს კონკრეტულად იმ პროდუქტზე იდეალურად. და ასევე მოხმარება და მოფრთხილება უნდა იმ დანებს, იაპონურ დანებს ყველა მისთვის, რომ კარგი დანები არის, მოსაფრთხილებელი არის. და უბრალოდ არ დანიშნულების ამ თუ მოვიხმართ, მაშინვე ზიანდება ეგეთი დანები. იგივე თემა იყო გუშინაც, ახლა აზრებს რო ვცვლილით, ანუ პირობებიც რა თქმა უნდა საჭირო არის იმ დანისათვის, თუ სამზარეულოში ხარ, თუ რესტორანში ხარ, თუ ასე შემდეგ, რომ აი ესეთი დანის მოხმარებისთვის პირობა ქონდეს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი კომფორტი არის ასევე, როცა გაქვს ესეთი დანა, რომელსაც მოფრთხილება არ ჭირდება, რომელიც რო დაგივარდება, ან ძვალს მოარტყავ, ან რაღაცას მოარტყავ, რო არ ზიანდება და არ გაინტერესებს და ასევე კარგადაც ჭრის, მაგრამ ეგეთი დანა ჯერჯერობით არ მოგონიათ. ასე რომ გვიწევს კომპრომისების კეთება, ან უნდა ეს კარგი ჭრა შეეწიროს იმას, რომ დანაო იყოს უფრო ამტანი და დიდი რესურსი ქონდეს ესეთ რთულ დატვირთვებზე და დარტყმებზე, ან კიდევ უბრალოდ იმ კომფორტზე უნდა ვთქვა თუ არის, რომ აი განსაკუთრებული მოფრთხილება ჭირდება, განსაკუთრებულად ადგილი ჭირდება რაღაცა, რომელიც სპეციფიკურად იმ პროდუქტზე ემუშავებს. ხოდა, ნუ რაც არ უნდა იყოს ამ სიმ მოცემულობას არ ცვლის, რომ აი ეს იაპონური დანები, აი ეს დანები არის ჰაი კლასის დანები ეგრეთ წოდებული და არის ძალიან კაი დანები. აი მაგალითად კაცები ვართ ძირითადად და ფერარი ხო, ლამბორჯინი, ან ეგეთი სპორტული მანქანები, ყველა მივიცი რომ ძალიან მაგრები არის და ვერავინ ცუც ვერაფერს ვერ იტყვის მაგაზე, მაგრამ მოხმარება იგივენაირად მაგათი არის სპეციფიკური. ერთხელ მაინც დანგრეულ გზაზე გადახვალ, რა თქმა უნდა გაფურშტება ამ ბამპერი მოძრება ყველაზე კაი შემთხვევაში, ან რაღაცა გაძრება. ხოდა, იგივენაირად უყურებ ამ საკითხსაც. მოკლედ რა, ვიღაცისთვის შეიძლება, რა თქმა უნდა, ახლა საქართველოს პირობებში ვერ მოიხმარო ის ფერარი და ლამბორჯინი და ვერ ამოიღო იმისი რესურსი და ვერ იკაიფო ისე კარგად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს და ემოციონულობას არ ცვლის, რომ ისინი არის ძალიან კაი დანები. ეს არის, ყველამ თავისთვის უნდა გადაწყვიტოს, ახლა იაფიანი დანა უფრო კომფორტული იქნება მისთვის, რომ ცუდად ჭირდეს ძალიან, გასალესათა ძნელი იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ მოფრთხილება არ ჭირდება, გაგიბუშდება და გადააგდებ და მერე სხვა შეიძლება, თუ აი ესე ძვირფას დანას შეიძლება და ძალიან მაგრად იმუშავებს, გასიამონებს, თუმცა ის არის, რომ მოფრთხილება უნდა ესეთ დანას. ეს კულტურა ჩვეულებრივი ჩემი აზრით, რასაც ალბათ უნდა მივეჩიოთ დანის მოხმარების კულტურას და ეს ერთი დანა ყველაფერზე არ უნდა ურტყალ, ურსმანიც არ უნდა ჭრა და ასევე ხორძეც არ უნდა ქონდეს იმედი, რომ ხორცაც კარგად გაჭრის. დანარჩენი ახლა აი ჩემი დანა რა დიდი ხანია ვაკეთებ, 9 წელიწადია მე მგონი და ეს დანები რო ჩამომივიდა უკვე საორიენტაციო თქონდა, უკვე ორიენტირი როგორი უნდა იყოს, როგორი არ უნდა იყოს და დღეს მთელი დღე დაუთმე ამ დანას, ბევრი ექსპერიმენტი ჩავატარე, რაღაცები გამომივიდა, რაღაცები არ გამომივიდა, თუმცა აწი ვიცი რა უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს და სადმარხია ძაღლის თავი. მაგასაც განახეთ ერთი როგორი შედეგი მივიღე და აღარ მოგაწყენთ ამეთი თავს. მოკლედ, ისევ სანიმუშოთ, ჩვეულებრივი ბაზრის დანა, ნუ როგორ ავთქვა, სქელი დანა არ არის, გალესილი არის და ავიღოთ მისი ჭრა. ნუ მაგაზე მე მგონი შევთანხმდით უკვე, რომ ჭრა არის ის, როცა დანაჭრის პროდუქტს და როცა ხეთქავს, ეგ უკვე არის ნაჯახი, ნაჯახი როგორც ხეთქავს. შემდეგი, აი ეს რუსული დანა არის. ეს ძალიან კაი დანა არის და ჩემი მთელი დღის მცდელობების მერე ნუ ჩემთვის ძალიან დიდი მიღწევა არის, უკვე შემიძლია კაი დანას შევადარო ჩემი ნამუშევარი, რომ აი ხანდახან ვერ ხვდები რომელი უკეთესად ჭრის და ნუ ის ჯობია, სავარაუდოდ ჯობია, თუმცა ამ დანის შემთხვევაში ვიცი კიდე ბევრი რამე, რეების შეცვლა შეიძლება, რომ გამოუჯობესდეს ხარისხი. ნუ ეს ჰაი კლასი არის, ეს არ ვიცი ეს სასწაულად ჭრის,
თუმცა დარწმუნებული ვარ, ახლა მთელი დღეებია რომ უყურებ ამას და შევისწავლე, არც ეს არ არის მიუღწეული და რაღაცა წარმოუდგენელი მსგავსი დანის გაკეთება. შემდეგს დარწმუნებული ვარ უკეთეს გავაკეთებ. Ну, ара, შედეგი მაქვს ასე თუ ისე. აი, ერთ სიმაღლეზეც ვცადოთ და ну. ცუდს ვეღარ ვიტყვი ახლა ამ დანაზე უკვე. ცუდიდან არ არის. ცუდა. მაინც ძალიან დიდი სხვაობა ამ დანასა და ჩემ დანას შორის, თუმცა გაუმჯობესება შემიძლია, ვიცი რა სიჩქარე საქმე და როგორც არის. ამას უკვე შემიძლია რომ შევედარო ნამდვილად რა მოგვიყვება. სულ დანას all knives. ამით აბა შუაზე თუ გაჭრის არა, მშვენივრად, მშვენივრად. არა, უშავს. Ну, ძალიან პატარა სხვაობა ალბათ არის. კაი მეგობრებო, სულ ეს იყო სამზარეულო დანებზე. მეც აღარ მოგაწყენთ ამ დანებით თავს, თანარჩენი მომავალში თუ რამეს დავაპირებ კიდევ და რამე საინტერესო იქნა, კიდევ შემოგთავაზებთ. მადლობა.